Dreptul 4 წელი გავიდა 2019 წლის 20 ივნისიდან იმ დღიდან როცა საქართველოს პარლამენტის საზესიო დარბაზში მართლმადიდებლობის საპარლამენტოშორისო ასამბლეის 26 სესიის ხდომაზე პარლამენტის მაშინდელი თავმჯდომარის ირაკლი კობახიძის ავარძელი რუსეთის დუმის დეპუტატმა სერგეი გავრილოვმა დაიკავა. Საქართველოს პარლამენტში რუსულად წარმართულ ხდომასა და პარლამენტის თავმჯდომარის სავარძელში ოკუპანტი ქვეყნის პარლამენტარის დანახვამ საქართველოს მოქალაქეთა დიდი პროტესტი გამოიწვია. Მათ საქართველოს პარლამენტის შენობასთან ანტისაოკუპაციო აქცია დაგეგმეს და საღამოს 7 საათზე ქვეყნის ათასობით მოქალაქე სწორედ რუსთაველის გამზირზე შეიკრიბა. Mat ერთადერთი მოთხოვნა ჰქონდათ გადამდგარიყო პარლამენტის მაშინდელი თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე. Ამ მოთხოვნის შესასრულებლად ქართულ ოცნებას მოქალაქეებმა 1 საათი მისცეს, მას შემდეგ კი რაც ესვა და ამოიწურა და ნათელი გახდა რომ ირაკლი კობახიძე გადადგომას არაპირებდა რუსთაველის გამზირზე სიტუაცია გართულდა. Საპროტესტო აქციის მონაწილეთა ნაწილმა პარლამენტის კიბეებისკენ გადაინაცვლა საკანონმდებლო ორგანოს შენობა სპეცხაზმელებით იყო გარშემორტყმული, მათ მალევე ცრემლსადენი გაზის გაშვება დაიწყეს. დაიწყო საპროტესტო აქციის დაშლა, ისროდნენ რეზინის ტყვიებსაც. მოქალაქეები დააკავეს, იყვნენ დაშავებულებიც, მათ შორის ორმა თვალი დაკარგა. 20-21 ივნისის ეგრეთ წოდებული გავრილოვის ღამეს ოფიციალური მონაცემებით 240 მოქალაქე დაშავდა, მათ შორის მედიის 30-ზე მეტი წარმომადგენელი. Კლინიკებში დაშავებულ მოქალაქეებთან ერთად გადაიყვანეს 80-მდე სამართალდამცველი. Მეორე დღეს 21 ივნის თანამდებობა დატოვა პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე, ანტისაოკუპაციო საპროტესტო აქციები კი 3 თვის განმავლობაში უწყვეტ რეჟიმში გრძელდებოდა. აქციის მონაწილეებს 3 მოთხოვნა ჰქონდათ: არჩევნების წესისცვლილება, დაკავებულების გათავისუფლება და მაშინდელი პრემიერ-მინისტრის გადადგომა. Დაკავებულები დროთა განმავლობაში გაათავისუფლეს, საარჩევნო ცვლილებებს ქართულმა ოცნებამ მხარი არ დაუჭირა და კანონპროექტი ჩააგდეს. Რაც შეეხება გიორგი გახარიას, ის ამ ამბიდან სამ თვეში პრემიერ-მინისტრი გახდა. Თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით 2019 წლის 20-21 ივნის განვითარებული მოვლენების შედეგად დაზარალებული ერთ-ერთი პირი სასარგებლოდ შინაგან საქმეთა სამინისტროს ზიანის ანაზღაურება დაევალა. Ამის შესახებ ინფორმაციას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია აუცილებს. Ამ საქმეზე სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებით სახელმწიფოს მიერ მოსარჩელესთან მიმართებით უკანონო და არაპროპორციული ძალის გამოყენების ფაქტი დადგინდა. Თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით სარჩელი ნაწილობრივ დაკმაყოფილდა და შინაგან საქმეთა სამინისტროს დაეკისრა პირისთვის მორალური ზიანის ანაზღაურება 30,000 ლარის ოდენობით, ასევე შრომის უნარიანობის შემცირების გამო ყოველთვიური სარჩო სახით 1,155 ლარის გადახდა 2019 წლის 21 ივნისიდან სიცოცხლის ბოლომდე.